საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრი რამაზ ნიკოლაიშვილი ჭიათურაში ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა და იმერეთის გუბერნატორის მოადგილესთან გია შუშანიასთან ერთად მოსახლეობის პრობლემები მოისმინა. დავშვით წყლის პრობლემები, დავშვით გაზიფიცირების პრობლემები ჭიათურაში, დავშვით ქსის პრობლემები, დავშვით ქვათაცვლენის პრობლემები და ამავე დროს დავშვით საკითხი ძველი სახელმწიფო დაველენების შესახებ. წყალსადენში. მოგეხსენებათ, ჭიათურა აი ამ ბოლო წლების მანძილზე გარკვეულად ძალიან გალამაზდა, ინფრასტრუქტურის კუთხით ძალიან ბევრი სამუშაოები ჩატარდა, ქალაქი მართლაც ლამაზია. ასფალტირება მოხდა მთლიანად, პარკები ძალიან გალამაზდა, რომ ახალგაზრდობას მიეცათ საშუალება დაისვენონ ნორმალურად ასევე მოხუცებს. ეს ვიხარია ჩვენი ქალაქის სილამაზე, მაგრამ მე დავშვი საკითხი, რომ აი კორპუსებს შიგა გზები არ არის ასფალტირებული, თუ ეს კომპეტენცია შედიოდა სამინისტროს ფარგლებში, აი ეს საკითხი დავშვი მის, მაგრამ აი როგორც პასუხი გაიცა, ესე იგი ჩასმულია გარკვეული თანხა, რომელიც უახლოეს ხანში ტენდერი გამოცხადდება ორგანიზაციის შერჩევის კუთხით, რომელიც ამ საკითხს გააკეთებს და უახლოეს ხანში ეს პრობლემას ჩვენს ქალაქში მოგვარდება. რამაზ ნიკოლაიშვილი მოსახლეობას იმ პროექტების შესახებ ესაუბრა, რომლის განხორციელებაც რეგიონში უახლოეს მომავალში იგეგმება. მნიშვნელოვანი შეხვედრა ყო მართლა, მე მიხარია, რომ ეს სწორი შეხვედრებია, იმიტომ რომ არის პრობლემები, ეს პრობლემები გროვდება თავისთავად წლების განმავლობაში და მე მიხარია ერთადერთი ეს მნიშვნელოვანია ჩემს, რომ ადგილობრივი ხელისუფლება ყველა იმ პრობლემის შესახებ, რომელიც რეგიონს გააჩნია, საქმის კურსია. თავისთავად უამრავ პროექტსაც ვახორციელებთ, თუმცა გავიგე ახალი თემები, რომელზეც ჩვენ ჩავალთ თბილისში, დავждებით, გადავწყვეტთ, როგორ გადავწყვეტოთ ეს პრობლემები, თუმცა იყო რამის გლობალური საკითხები, მაგალითად წყლის, რომელიც უკვე დავალაგეთ და უკვე ტენდერია გამოცხადებული და წყლის პროექტი დაალაგდება. ქვათაცვენა იყო, რომელიც ათეული წლების განმავლობაში აწუხებდა ჭიათურას და ეს პრობლემას დაალაგებულია, მაგრამ კიდე გეუბნებით, უამრავი პრობლემა მოვისმინეთ და გვესმის, რომ ეს პრობლემები არსებობს და ამიტომ ყველა ერთად შევეცდებით ეს პრობლემები დაულაგოთ მოსახლეობას. ამიტომ მე ვფიქრობ, ძალიან სასარგებლო შეხვედრა იყო და ჩემთვის ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია მივიღე. მინისტრი მოსახლეობას წყალმომარაგების სისტემის გაუმჯობესებაზეც ესაუბრა, როგორც ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელმა აღნიშნა, წელს ჭიათურაში კიდევ 2 მილიონიანი პროექტის განხორციელება დაიწყება. წყალთან დაკავშირებით დაისვა პრობლემა, რომელიც ალბათ წელსვე უბრალოდ ჩასმული არის, რა ქვია, პროექტში დაახლოებით 2 მილიონამდე თანხა გამოყოფილი, რათა ჭიათურაში შეიცვალოს ძველი კომუნიკაციები და ამასთანავე დაიდგას ფილტრაციის მხრივ, რაღაც ფილტრები დაიდგას, რაცა ხარისხიანი წყალი იყოს აი ჩვენ ოკანებში და ეს მისასალმებელია და მე მგონი აი საკითხი რო გადაწყდება ჭიათურაში, აი ესეთი ძირითადი პრობლემა მოიხდება. გასული წლების განმავლობაში ჭიათურაში არაერთი მნიშვნელოვანი პროგრამა განხორციელდა. რეაბილიტაცია ჩაუტარდა გზებს, შეკეთდა ხიდები, გამაგრდა საშევარდნო სკლდე, რითაც 120 ოჯახი ქვათაცვენის საფრთხის საშიშროების წინაშე აღარ არის, აღნიშნა მინისტრმა შეხვედრაზე.